მინდა რომ შენი ქართული ტრადიციები დაიცვა და ის რაც საქართველოსთვის მიუღებელია. ნამდვილად ძალიან დიდი სიამაყით ვდგევარ მე იმ ადამიანების გვერდით. მე მიხარია რომ ის დღეს ჩვენს გვერდით არის. ასევე ბატონო ხელებული ადამიანების ძალიან დიდი მადლობა რომ მოგზანდით რომ ჩვენი მაჟორიტარი დეპუტატები და ამ ადამიანებს აქვთ ძალიან ბევრი მიმართულებით ისეთივე ხედვა როგორც ჩვენ ქვეყნის განვითარების თვალსაზრისით მათ ჯერათ რომ ჩვენ შეგვიძლია მათი პრობლემების მოგვარება და მე დარწმუნებული ვარ რომ ისინი მხარს დაგვიჭერენ პრიორიტეტები ის რომ ჯერ ვართ ერთ მუშტად შეკრული პოლიტიკური ძალა ჩვენი ლიდერია ნინო გურჯანაძე მეორე პრიორიტეტია ის რომ საგარეო პოლიტიკაში გვაქვს ნოვაციები უბლოკო სტატუსის სახით რომელიც არის საწინდარი ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის და ეკონომიკური სიძლიერის ძალიან ბევრი საინტერესო ხედვები გვაქვს სამართლიანობის აღდგენასთან დაკავშირებით, სოციალური საკითხები, ეკონომიკური საკითხები და რაც თავარია, მთაწმინდელები, ვერელები, სოლოლაკელები, ოქროყანელები, ეს ჩვენ მე მათი წარმომადგენელი ვარ, ასე თქვა, სისხლი, სისხლთაგანი, ხორცი, ხორცთაგანი, ამუბნელი ვარ და ყველაფერს გავაკეთებთ, რომ ჩვენი გუნდით, როდესაც მივართ თქვენი ხარდაჭერით, საზოგადოების ხარდაჭერით პარლამენტში, გაკეთდეს ის, რაც ასე ჭირდება მთაწმინდის რაიონს უპირველეს ყოვლისა.